კიდევ ერთი შეხვედრა დახურულ კარს მიღმა საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესა და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს შორის შედგა. შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის ამჟამინდელი და ყოფილი თავმჯდომარეები დაესწრნენ. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი, საუბარი პარლამენტში წარდგენილ პროექტებს და აუდიტის სამსახურის მუშაობას შეეხო. ნოდარ ებანოიძე იმედოვნებს, რომ აჭარაში აუდიტის სამსახურის მუშაობა უფრო ეფექტური იქნება. Საუბრობთ იმ ახალ მიმართულებაზე, რაც საქართველოს პარლამენტი წარმატებით ახორციელებს აუდიტის სამსახურთან თანამშრომლობის შემდგომი გაღმავების გზით და მოგვიწოდეს, გთხოვეს, რომ ჩვენც ანალოგიურად დანერგოთ ეს საქმე აქ ჩვენთან, ჩვენ სიამოვნებით მივიღეთ ეს მათი წინადადება და ვფიქრობ, რომ ამ სფეროში ჩვენ აუცილებლად ვითანამშრომლებთ. ძირითადი თემა იყო ის გარკვეული გამოცდილება, რაც დაგროვდა ჩვენ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში, რომლის ერთ-ერთ ხელმძღვანელიც ვარ, აუდიტის სამსახურისა და ამ შემთხვევაში პარლამენტის თანამშრომლობასთან დაკავშირებით. აქამდე, ანუ ამოწევის პარლამენტამდე, ფაქტობრივად ეს ურთიერთობები არ იყო ერთადერთი მთავარი ორგანო, რომლის საშუალებითაც უნდა მოხდეს ბიუჯეტის კონტროლი, მონიტორინგი, არის სწორედ აუდიტის სამსახური და შეუძლებელი აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების გარეშე სრულფასოვანი კონტროლი განახორციელო.